Შემოგვერთა პროფესორი ლადო პაპავა, მასთან უნდა ვისაუბროთ სწორედ იმ ეკონომიკურ პასუხზე, ასე თქვით, რომელიც დასავლეთმა გასცა კრემლს თავისი აგრესიული მოქმედების გამო. Რაღაც ეტაპზე თითქოს საზოგადოების ნაწილი იყო იმედ გაცრუებული, იმით რომ ლაპარაკი მხოლოდ ეკონომიკურ სანქციებზე. Თუმცა ბაიდენის გამოსვლა უნდა გავახსოვოთ, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს იქნება დამანგრეველი რუსეთის ფედერაციისთვის, ის ამბობდა. Თქვენ რას ფიქრობთ? Mă gândesc că tu ești un lucru ce am avut ca libet, gargoli pasul, de la dia în perspectivă. Mă gândesc că halki e cu pe badrez, da, e ahla, da, e cu pe agresor, sakutari, kuehnis, sakutari, halaki, tu kuchis, da, sa cavat. Da, am uitat, mi se rad smohte, ba, de la dia în perspectivă și dida, da, manugeș, da, manugeș, beli, veric neba, ucrainele, halki, știi. Ahla, realura situația se tia. Practiculat, sahezeari omi, colo, isrita, cupiri, spirdeba, rusec, da sau leti, instrumente, biari, zirta, da, civiomi, instrumente. Am dat gaz, sahet, hiasa, șeleba, tvara, civiomi, scheliomi, zgacereba. Eschit, am chit, hoaze, martiu, pasuhi, arar se bops. Magrameti, rame, natelia. Lo, amas, da, șirdeba, dro. Da, seriozul, dro. Țina, am dat, șemt, hoaze. Ubolot ეს ვერ გაჩერდება, ისე რომ დღეს გადაწყვეტილება მიიღო, რაღაცა სანქცია დაადო და ხვალ ამის გამო რუსეთი ომ შეაჩერებს, ეს შეუძლებელია. Კი, და აი ყველა ვინც უკმაყოფილო იყო პირველი პაკეტით, რაც გავრცელდა, ხო ისინი ამბობდნენ, რომ აი Swift-ზე როცა მივა საქმე, როდესაც ესე იგი გადაწყდება, რომ რუსეთი უნდა გამოეთიშოს, გადახდეს აი საერთაშორისო სისტემას, მაშინ უკვე ეს იქნება სერიოზული, ასე ვთქვათ, განაცხადი დასავლეთის მხრიდან. Აი დადგა ეს, როცა რა ეფექტი აქვს ამას. Კი ბატონო, დავიწყოთ იმით, რომ პირველი რეაქცია მართლაც ხანდახან ესეთი კურიოზული იყო, თუნდაც პირველი რეაქცია ამერიკის პრეზიდენტის, რომ ეკონომიკური სანქციები დაუწესდა. Donetsk-ზე Luhansk-ის ახალ გამოცხადებულ სახელმწიფოებს, სეპარატისტულ რეგიონებს. Ну, ეს მართლაც გაუგებარი იყო. დიდი McDonald's-ი არ გაიხსნას, არა იქ. მეტი რა უნდა მოختارიყო. ხო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მოდი შევხედოთ, შეუძლია თუ არა დასავლეთს აქტიური სამხედრო ოპერაციების ჩატარება. Ეს ნიშნავს მესამე მსოფლიო ომის დაწყებას, უნდა თუ გავითვალისწინებთ, რომ ბირთული იარაღი არის დაპირისპირებულ მხარეების გააჩინათ ეს ბირთული იარაღი, ეს ძალიან პრობლემა იყო. დასავლეთს ნათქვამი ჰქონდა ცეცხლის გახსნამდე რუსეთის მხრიდან, რომ რაც არ უნდა მოხდეს, სამხედრო ძალით ის არ დაверჩაა. Და რა თქმა უნდა, ეს ასე იყო და ამას დიდი დაფიქრებაც არ შეიძლება, რომ ეს ასე იქნებოდა. მაგრამ ეს იწვევს იმედგაცრუებას ადამიანებში, როდესაც ჩვენ ყოველდღიურად უყურებთ, თუ რამდენი ადამიანი იღუპება და ამ დროს გვესმის, რომ სანქციები დაწესდება, რაღაც ნაწილზე ვერ ვთანხმდებით, ანუ ევროპელი რა თქმა უნდა, ეს არის. ბუნებრივია, ძალიან ძაფრი რეაქციები აქვს მთელ მსოფლიოში ამ ყველაფერს. ყველაზე კარგი რეაქცია აქვს თვითონ პრეზიდენტ ზელენსკის, რომელმაც არაერთხელ განაცხადა, რომ უკრაინა მარტოა, უკრაინა მიტოვებულია, რომ არ მიმართა ნატოს წევრ სახელმწიფოების ლიდერებს და იკითხა რამდენად აქვს უკრაინას პერსპექტივა გაწეორიენდეს. ბოლო განცხადებებში აღარ ისეთი უკმაყოფილო აღარ ჩანს ზელენსკი, იმიტომ რომ როგორც ჩანს. ყოველ შემთხვევაში, იცით, ჩვენ ახალ ამ ვითარებაში სრული ინფორმაციასაც ვერ ფლობთ, ამიტომ ზუსტად ყველაფრის თქმა შეუძლებელია, მაგრამ ერთი რამეა. Არის დღეს ეკონომიკური სანქციები. ისიც არ არის სრულმასშტაბიანი. Swift-ის მაგალითი იყო ძალიან კარგი. იმის სანახავად, რომ დასავლეთი არ არის ერთიანი. Ძლის მიაღწიეს ამ ერთიანობას, რამდენი დრო დაიკარგა. Მოდით დავუშვათ ამოქმედდა Swift-ის ნაწილით, რომელიც გულისხმობს რუსეთის ჩახსნას ამ სისტემიდან. რა ზარალი ადგება ამ შემთხვევაში რუსეთს? არა მარტო რუსეთს. არა მხოლოდ რუსეთს, ხადია, მაგრამ მოდი ვისაუბროთ რუსეთს. იმიტომ რომ დავიწყოთ იმით, რომ Swift-ის მექანიზმით ხდება ეს დაცული მექანიზმია ტრანზაქციები, ანუ ვიღაცა რაღაცას რუსეთიდან ყიდულობს და რაღაცას რუსეთში ყიდის. Რო ყიდულობს, ხო შეირდება ის, რასაც ყიდულობს. ესე იგი ვეღარ იყიდის. Რო ყიდის, ხო შეირდება, რომ ეს გაყიდოს. რა თქმა უნდა, ამით ზარალდება რუსეთი, იმიტომ რომ ეხსნება არა ერთი რომელიმე ქვეყანა, რა სისტემიდან ამოვარდება. და ეს სისტემიდან ამოვარდნა უკვე სერიოზული პრობლემა არის მთელი ეკონომიკური ეკონომიკის ფუნქციონირებისთვის. Რა თქმა უნდა, რატო არ დაუჭირა თავიდანვე დასავლეთმა მხარი? იმიტომ რომ ის მათ წარმოედგინეს თუ რა ზარალს ნახავდნენ თვითონაც. Და ამიტომ იყო ეს, რომ ვაჭრობა წავიდა, მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს ასეთი გააზრება. Ერთ საპირწონე არის ის, რა იღუპება უკრაინელი ხალხი. იღუპება თავისი სახელმწიფოს დამოუკიდებლობის ბრძოლაში. Რაში როცა დასავლეთის
სხვადასხვა ლიდერები სხვადასხვა სქემებს განიხილავენ და ამაში იკარგება დრო. Რომ და ამ ეს რა არის მეორე მხრივ იცით რაღაც დაუჯელობის სინდრომის გაცდას აძლევს პუტინს და მის გუნდს, რადგანაც აი ხედავს რომ დასავლეთი არ არის თერმინდერული, არ არის სრაფი. Ai, amitom ერთი, რომ ცივი ომის მეთოდებით, ცხელი ომის სრაფა დასრულება შეუძლებელია, მაგრამ თუ ცივი ომის მეთოდებით არ არის თანმიმდევრული, ოპერატიული სრულყოფილი, ეს კიდევ ძალიან ბევრ პასუხს გაუცემელ კითხვებს აჩენს. Მაგრამ პროგნოზი დასავლეთის ასეთია, რომ დღეს შეიძლება ვერ აჩერებს, აი ამ ომს ცეხს ვერ აჩერებს, მაგრამ ადრე თუ გვიან ძალიან სერიოზულ ზარალს. რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულ ზარალს. Martlat seriozulia tu are ești cu interesat, dar mere rusetii rogor aghipam, sa am perspectiv. Rathkvam da zan seriozulia, Jer David Sotro, rusetii tehnologii urat, mai în ce amurcenili cu aghana, și tehnologii urat, da mă ghidebulia, da sau leț. Da sau leț, garda da sau leț, da mă ghidebulia, Japonia, da cineze, Corea, da mă ghidebulia. Sa am beuram, ia imaze, ia hlauga, imitet sikneba, gampire, bebulia, am sancție, show-er, teba tu are, este tehnologii urat, lieri, cu aghana, bine, gorizar, tundat Corea. Ძალიან ბევრი ტექნოლოგიური კომპონენტები რუსეთის სამრეწველო სისტემაში გამოიყენება სწორედ ის, რაც წარმოებული არის კორეაში, სამხრეთ კორეას გულისხმობთ. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი გრძელვადიან პერსპექტივაში შედეგის მომცემია, მაგრამ აი რატომ არის სრაფი ეფექტის მქონე არ არის და ახლა წარმოედგინეთ იცით იმ ადამიანებს, რომლებიც აი ახლა კადრი აჩვენეთ, ხალხი გაწოლილია ქუჩაში, რომ ტანკები არ გაატარონ. Imas ახლა რანუგეში, რომ 6 თვის შემდეგ რუსეთის ეკონომიკა დაუშვათ 10%-ით დაკლებიდა. ხო, ხო, გასაგებია. Ან თუნდაც ერთი თვის შემდეგ. Ძალიან პერსპექტივა ბატონულად უტოვებს თუ არა რუსეთ შანსს, რომ ადაპტირება მოახდინოს და რაღაც ალტერნატივა. ძალიან გაუჭირდება, მას ძალიან გაუჭირდება, იმიტომ რომ მას პრაქტიკულად ახლა რა აქვს? ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რუსეთს აქვს საკმაოდ სერიოზული სავალუტო რეზერვები, რუსეთს აქვს საკმაოდ სერიოზული ოქროს მარაგი. Ეს ყველაფერი მას აძლევს გარკვეულად ამოსუნთქვის საშუალებას და ეს ძირითადი მისი კოზირი არის ეკონომიკური ამომის წარმოებაში. Რა თქმა უნდა, ეს გასათვალისწინებელია. ეს იცის დასავლეთმაც. მაგრამ ნებისმიერ ტექნოლოგიაში, რაც გამოიყენება კომპონენტი, იმას ვერ შექმნის სასასრაფა თვითონ რუსეთი. ის უნდა იყიდოს და ის რო იყიდოს, დამოკიდებულია იმაზე, ვინ მიყიდის. Საინტერესოა ამ და როგორ მიყიდის. გლობალურ პროცესში რა როლი აქვს საქართველოს? საქართველოს როლი ძალიან თხილად უნდა იქნეს შეფასებული ერთი მარტივი მიზეზის გამო. ჩვენ მცირე ზომის ქვეყანა ვართ, 20% ჩვენი ტერიტორიის რუსეთის მიერ ოკუპირებულია, 40 კილომეტრში თბილისიდან რუსული ტანკებია, ამიტომ სამხედრო თვალსაზრისით საქართველოს საკმაოდ ისეთი დაუცველია რუსეთისგან. ეს უნდა ვიცოდეთ. რაც შეეხება ეკონომიკური თვალსაზრისით, ჩვენ ვართ რუსეთზე ბევრი რამი დამოკიდებული, მაგრამ არც თუ ძალიან. მაგალითად, რუსეთის იმპორტი საქართველოს ეკონომიკაში სადღაც არის საერთო იმპორტის 10-15%. ეს არც ცოტაა, მაგრამ არც ბევრია. ასევე მეყრეობს ექსპორტით დაახლოებით მაგ მასშტაბში. ფულადი გზამლებით ადრე იყო, რომ რუსეთიდან ფულადი გზამნელები იყო, მთლიანი ფულადი გზამნელების 60%. ხო, ნახევარზე მეტი, დიახ. ეხლა ჩამოსულია 20%-ზე და დაბლა. რა თქმა უნდა, მაინც ბევრია, მაგრამ ისეთი დამოკიდებული არა ვართ. ამიტომ და მეორეც, წარმოვიდგინოთ ეხლა სხვა რაკურსით შევხედოთ. მეწარმე, რომელიც რაღაცას ყიდის რუსეთში. და მისთვის ეს ბიზნესია. თუ რუსეთში შეიქმნება ეკონომიკური კრიზისი და აქეთკენ მიყავს დასავლეთს, ბუნებრივია, რომ ის ამ პროდუქციას იგუბლოდ ვერ გაყიდის. სულ რა არაფერი საგნები ჯერ გადადგა საქართველოს მთავრობამ, ის უბრალოდ ვერ გაყიდის, იმიტომ რომ და სიმართლე უნდა უთხრა ჩვენს მეწარმეებს, რომ ნუ იქნებიან ორიენტირებული რუსულ ბაზარზე. თუნდაც იმიტომ, რომ რუსეთში გარდუვალია ეკონომიკური კრიზისი, ის უკვე დაწყებულია. ომა პირველ რიგში რაც დაარტყა ფინანსურ ბაზრებს, სავალუტო კურს, ეს ბუნებრივიც არის. მაგრამ ამ სანქციების პირობებში რუსეთში ეკონომიკური კრიზისი გარდოვალია. ამიტომ პირველ რიგში ასეთი სიგნალი ჩვენ ბიზნესმენებს, დედათ ნოღარ იქნებით ორიენტირებული რუსულ ბაზრებზე. იმიტომ რომ იქ რომც არ იყოს სხვა შემაფერხებელი რა, შენ პროდუქციას კრიზისულ ეკონომიკაში უბრალოდ ვერ გაყიდი. რაც შეეხება ფულად გამოლებს რუსეთიდან,
Tu i crezi ganul tarda, i ce întârnamu calakebi, romul bizarianii, mateți și am sau le biare knebat, im deni. Roi din Donis, gadarit, ce bi transacție bi buactinu. Amitom, sakartolo, ratkma unda, am escrezisi, ușolo ta isahebe, mi-am hedolo bașimak economicului crezisi, romul bizarianii. Pretenziem, taurobis mi martrum sancție, sratomar, uerste o critică gama. Cit meu prus, hoana era tu itrodi, sancție bis mier trebuie să agit, sertot ardgas, e bitarom. Arab, Sakartvelos, Khaltis, Berketi, Gerti, Sultis, Daputs, Nabeli, Ararino, Amaši, Tavisi, Roli, Šejas, Rulebina. Istitutor Mohua Rebeli, am sistem, da, Mazi, Arar, da, Mohua Rebeli. Neore, Arab, Akčuan, Arts, Tehnologii, Reme, Produkte, Svatul, Dit, Rusac, Rom, Akčuan, am sancție, Šejas, Vertet. Da, export și import este balansul și așteptat. Rusetii dar importi, niște lucruri dar am atebat să cartul odată export. Amitom să cartul odată raime sancții și am greva. Es practicul at găsim a certi perioade. Da, să cartul odată mogi de blobi să ați câștigătabze. Cine să cine exo blocada roga moș cadet rusetii. Ritat da vaziene să cutare tavi. Amitom taurabi se scădua romi sancții atal mierte ba armierte ba absolutura tsoria. Ubrlot me v tebi rom am șeptuași critica ara imdenat imis mimartulebit ari rom rato maru arteb am sancțiile pse aramet raformit dar am moment ce iqo es tkmuli rogor iqo tkmuli tumca akats gemovnebaze ar daoben premier ministr axasiateb sakmaot khisti kapio articulația is aseti ari da, საზოგადოება უნდა გაიგოს, რომ თავრობას ა გარკვეული ვალდებულება, ვალდებულება იმასთან მიმართებაში იფიქროს ხვალინდელ დღეზე. Ის ნალოვიები, სახელმწიფო დამოუკიდებლობა, როგორც იქნა 30 წელი გვაქვს, ერთი ხელის მოსვლით უბრალოდ არ დავკარგოთ, თუნდაც იმიტომ, რომ გულანთებული ადამიანების აი emoțiile bază dar nu bine trăim în stare de bici armă. Asta e fete. Provocatorul provocatorul bine ruargamuri romzgamuri tăcut. Da, folosit gulante bolade mi-a nebizuit la paragot. Magram unda găvici te vor. Provocatorul bine armă. Arsul sarari gamuri tăcut. Arari gamuri tăcut. Da, băcioare opozițiuri zâle pșită tăcut. Tu smoi zebne băi. Provocatorul romelit gamoi care nebisamas imiștuiș tavi sasargebo. Tavi și politicuri interese bisasargebo. Idi madlubala după pavas.